19-9 ნათიალაძე შულთან საღამოჩიდობისა რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. Და ხმამაღლა საუბრობს ხოლმე. Როგორ არა მაშინ ხმამაღლა კი არა ყვიროდაც. Адервачера кიბიჭი. Ის რაც მიტროპოლიტმა სერაფიმემ ფარულჩანაწერში თქვა, დეკანოზმა ტარიელმა ღიად დაადასტურა. Ხალხი ბრმა არ არის და ძალიან კარგად ხედავენ პრეზიდენტის დამოკიდებულებასაც ეკლესიის მიმართ თუ პატრიარქის მიმართ და ყველას დამოკიდებულებას. Როგორ იქცევა ხელისუფლება პატრიარქთან მიმართებაში? Კომპენსაცია ექს-პრემიერისთვის ხელისუფლება ნიკა გილაურს ენერგეტიკული კომპანიების აქტივების განკარგვის უფლებას აძლევს. Ასაგროლია კითხვის ნიშნები ძალიან ბევრი არსებობს. ამ თვალსაზრისით არანაირი გარანტია ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში არ არის. მესამეების გავლათუნება პატიცემულ ოპერატორებს. Იმფოთრი ჟურნალისტის ერთკვირიანი დევნა და მიმართვა პროკურატურას. ვინარიან ადამიანები, ვინც მედია კლუბის სახელით ჟურნალისტს დასდევენ. არ მოუწიათ სცენარი ქართული ეცნებიდან რა უნდა გეთქვა ჩვენთვის და იმიტომ არ იღებთ ხმას და იმიტომ არ ვცემთ კონკრეტულ პასუხებს გალბატონ ნეკა კიდევ ერთი სასულიერო პირი რომელიც ხელისუფლების პირველი პირების მხრიდან პატრიარქის უპატივცემულობაზე საუბრობს ამჯერად მიტროპოლიტ სერაფიმეს სიტყვებს დეკანოზი ტარიელი ადასტურებს მეუფე ფარულჩანაწერში ამბობდა რომ თბილისის მერი პატრიარქს ყვირილით ელაპარაკება ფარულჩანაწერის გარეშეც ცნობილია სახელმწიფოს დამოკიდებულება ეკლესიისა და პატრიარქის მიმართ ის რაც მეუფემ თქვა სიმართლე ამბობს მეცხრეართან ექსკლუზიური ინტერვიუში დეკანოზი ტარიელი რომელიც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის განსაკუთრებული ნდობით აღჭურვილი პირია უფრო მეტის სწორედ მას აბარებს ახსარებს Basiliya Meore. Volodini რომ წმინდა სინოდის ხდომაზე მეუფე სერაფიმეს საკითხს განიხილავდნენ საპატრიარქოსთან შეგრებილი საზოგადოებას დილიდან ფონდა. ამ საკითხის ოფიციალურ დადასტურებას ასევე დილიდან ელოდა ქართული მედიაც, თუმცა წმინდა სინოდის 38 წევრი ეპისკოპოსი და მიტროპოლიტი კრებაზე ისე შევიდა რომ კომენტარი არ გაუკეთებია. ერთადერთი სასულიერო პირი, ვინც დღეს კვირის რეპორტაჟში გასულ ფარულ ინტერვიუზე ტელეკამერის წინ ისაუბრა დეკანოზი ტარიელ სიკინჭილაშვილია. მამა ტარიელის აზრით ხელისუფლების დამოკიდებულებას ეკლესიისა და პატრიარქის მიმართ მართლმადიდებელი მრევლი ფარული ჩანაწერების გარეშეც ხედავს. ძალიან კარგად ჩანს ყველანაირი ფარული ჩანაწერის გარეშე დამოკიდებულება სახელმწიფოს დამოკიდებულება ეკლესიასთან. ის რაც მეუფემ თქვა თქონდა ეს ასეც არის და ამას არა მარტო მეუფე ყველა ეთქვის ვისაც აქვს ან ესე ასე ვთქვათ ამოცდება რა თვალი ჭირდება და ბული ჭირდება რომ ეს ვთქვას დეკანოზმა ტარიელ სიკინჭილაშვილმა ეკლესიის მიმართ ხელისუფლების დამოკიდებულების ერთი მაგალითიც გაიხსენა პატრიარქი რო შვედი ცხოველში იქნება და პრეზიდენტი იქ ხალხს მიიყვანს და რაღაცა მიტინგს მოაწყობს იქ ტაძარში რა თუნდა ეხლა ამას ფარული ჩანაწერი აშკარად ჩანს ყველაფერი ამოკიდებულება საგურამოს წმინდა ილია მართლის ეკლესიის მღვდელმსახურმა ჩვენთან ინტერვიუში თბილისის მერის ის კომენტარი შეაფასა სადაც დიდი უგულავა მეუფე სერაფიმეს ცილისწამებაში ადანაშაულებს მერის დადანაშაულებს და პრეზიდენტის და ყველა რა თქმა უნდა არავის არ აწყობს ესეთი რომ ღიად ხალხი მოეწოდეს მაგრამ ახლა ხალხი ბრმა არ არის და ძალიან კარგად ხედავენ პრეზიდენტის დამოკიდებულებასაც ეკლესიის მიმართ თუ პატრიარქის მიმართ და ყველას დამოკიდებულებას გასანანია და სამწუხარო რომ სასულიერო პირი ასეთ ცილისწამებას და ტყუილის უფლებას აძლევს თავს უგულავამ ეს კომენტარი მას შემდეგ გააკეთა, რაც სტუდია GNS-მა გასულ კვირას მაესტროს ეთერში აჩვენა მეუფე სერაფიმეთ ფარული ვიდეო ჩანაწერი, რომ ხელისუფლება საპატრიარქოზე ზეწოლას ახორციელებს. სულ უგულავად ესენი არიან. ესენი ერევიან, სულ აუებნებიან ხან მას, დივანს, ხან იმას, ასეთი ნაკლები არიან. რომ აი ეს 100% რომ ისინი ადამიანური მასზე დონეზე უბნებიან. ყველაზე მთავარი იგი უგულავა ის მოდის, იმას არ თელი გავლენა. ის პირადად პატრიარქზე მიდის. და ხმამაღლა საუბრობს ხოლმე. როგორ არა მაშინ ხმამაღლა კი არა ყვიროდაც. ადერვაცერა კიბიჭი. საპატრიარქოში სინოდის ხდომა, რომელსაც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უძღვებოდა დაახლოებით 3 საათს გაგრძელდა, თუმცა სინოდის გადაწყვეტილების შესახებ ცოტა ხნის წინ გახდა ცნობილი, რა საკითხები განიხილა 33 ეპისკოპოსის, მიტროპოლიტის და მთავარეპისკოპოსისგან შემდგარმა სინოდმა და როგორია გადაწყვეტილება იმედად არ სალია მოგვაწვის ბოლო ცნობებს მას პირდაპირ ეთერში ვთავთ. Ის საკითხები, რაზეც დღეს ზუსტად 3 საათის განმავლობაში წმინდა სინოდის კრებაზე საუბრობდნენ, სულ რამდენიმე წუთის წინ გახდა ცნობილი. Მაშასე ყველაზე მთავარი საკითხი ეს არის, ის რომ წმინდა სინოდი კატეგორიულად ეწინააღმდეგება სასულიერო პირების აქციებსა და დემონსტრაციებში მონაწილეობას. Ჩვენ შეგვიძლია ახლა ვნახოთ ეს მონაკვეთი ვიდეო ინტერვიუდან. წმინდა სინოდზე აღინიშნა, რომ ეკლესია ყოველთვის იყო ქვეყნის გამაერთიანებელი ძალა და მისი ეს ფუნქცია დღეს განსაკუთრებით ესაჭიროება საქართველოს. ამიტომაც კატეგორიულად მიუღებელია ღვთისმსახურთა მონაწილეობა რომელიმე პარტიის პოლიტიკურ აქციაში. ეკლესია არის საყოველთაო და მისი წევრია ნებისმიერი პოლიტიკური შეხედულების ადამიანი. ასევე ისაუბრეს ახალი პირადობის მოწმობები იყო მთავარი თემა წმინდა სინოდის შეკრებაზე და მათ შესთავაზეს ხელისუფლებას ახალი ალტერნატიული ვარიანტები. საუბარი იყო ასევე ბაგრატის რესტავრაციაზე, წმინდა სინოდის წევრები ამბობენ, რომ საპატრიარქოსთან და იუნესკოსთან შეთანხმებით გაგრძელდება ეს პროცესი. რაც შეეხება მეუფე სერაფიმეს საკითხს, ოფიციალურად ასტურდება, რომ წმინდა სინოდის კრებაზე ამ საკითხზე დღეს არ უსაუბრიათ. მადლობა იმედად არსალია საუბრობდა სინოდის გადაწყვეტილების შესახებ პირდაპირ ეთერში. ზუსტად 1 წლის წინ 5 ივლისს საქართველოს პარლამენტმა რელიგიურ გაერთიანებებს საჯარო სამართლის იურიდიულ პირად დარეგისტრირების საშუალება მისცა. მოულოდნელ გადაწყვეტილებას მაშინ მართლმადიდებელი რევლის პროტესტი მოყვა, რომლის შეჩერებაც მხოლოდ მას შემდეგ გახდა შესაძლებელი, რაც სინოდის საგანგებო სხდომა მრევლ სიმშვიდისკენ მოუწოდა. მოგვიანებით გაირკვა, რომ ცვლილებებით რელიგიურ თემებს მხოლოდ რეგისტრაციის ახალი საშუალება მიეცათ. კანონმდებლობაში კი არც მათი საკითხი და არც საგადასახადო შეღავათები არ ასახულა. 1 წლის წინ მიღებულ ცვლილებას დღეს ფუჭის სტატუსის კანონსაც უწოდებენ. ევანგელურ ბაპტისტური ეკლესია ერთ-ერთია იმ 11 რელიგიურ ორგანიზაციას შორის, რომელიც 2011 წლის 5 ივლისის ცვლილების დამტკიცების შემდეგ საჯარო სამართლის იურიდიულ პირად დარეგისტრირდა. თითქმის 6000 კაციანი სამცხოს ეპისკოპოსი ამბობს, რომ ახალ სტატუსს რელიგიური თემის ცხოვრებაში არაფერი შეუცვლია. ისეთი რაღაცები რაც ყოველდღიურობაში გჭირდება ამ რეგისტრაციაზე არანაირად არ არის მიბმული. ჩვენ გვაქვს მოხუცებულთა თავშესაფარი. და ერთ-ერთი ყველაზე მძიმე გადასახადი რაც ამ თავშესაფარს აწევს ეს არის წყლის გადასახადი. ერთ-ერთი რეკომენდაცია ჩვენი ეკლესიის ინიციატივით შევიტანეთ ეს რომ იქნებ წყლის გადასახადი ჩვენ რესტორნები და სასტუმროები მომგებიანი ორგანიზაციები არ ვიდგეთ ერთ ტარიფზე. ევანგელურ ბაპტისტურ ეკლესიასთან ერთად რეგისტრაცია მუსლიმთა სამმართველომაც გაიარა. მეჩეთებს იურიდიული მისამართი მიეცათ, მოიხსნათ კომუნალური გადასახადები. ქართველ მუსლიმთა მუფთი გადაწყვეტილებას ხელისუფლების კეთილნებას უკავშირებს. ეკონომიკის სამინისტრომ თვლად გაგვანთავისუფლა გადასახადიდან. ყველა მეჩეთს მიეცა თავისი მისამართი და ჩვენ ძალიან გაგვიადგინდა კიდე ელექტროენერგიასთან, ბუნებრივ აირთან, სასამართლო სამსახურებთან და ასე შემდეგ. რაც რომ ძალიან დიდად მაყოფილები ვართ. 1 წლის წინ საპროტესტო აქციაზე გამოსული მართლმადიდებელი მრევლის კრიტიკის ობიექტი ხელისუფლების გარდა სომხური ეკლესიის ეპარქიაც გახდა. დღეს ეპარქიაში აცხადებენ, რომ სტატუსის საკითხი სადავო ეკლესიებს არანაირად არ უკავშირდება. ეჩმიაძინის წარმომადგენლებიც საგადასახადო შეღავათების აუცილებლობაზე საუბრობენ. რელიგიური საბჭოს მეშვეობით მიმდინარეობს განხილვა იმ საკითხის, როგორც ეკლესიის ობიექტი ჩვენ განთავისუფლებული ვიყოთ დაბეგვრისაგან. რელიგიურ თემებზე მომუშავე ორგანიზაციებში აცხადებენ, რომ ხელისუფლებამ სამოქალაქო კოდექსში ცვლილება დასავლეთისთვის თავის მოსაწონებლად მიიღო, თუმცა თავად რელიგიურ ორგანიზაციებს ამ ცვლილებით სახელმწიფო აღიარების გარდა არაფერი მიუღიათ. ევროპარლამენტის ხდომა თუ ლობისტების ომი საქართველოს 2 მთავარი პოლიტიკური მოთამაშის დაპირისპირების ადგილი გუშინ სტრასბურგი იყო. სირიასთან და ეგვიპტესთან ერთად საქართველოს ევროკავშირის პარლამენტის განხილვის მთავარი თემა ხდება. ევროპელ პარლამენტართა ერთი ჯგუფი გუშინ ოლიგარქებს ახსენებდა და მეორე ნაწილი კი საქართველოს ხელისუფლების მხრიდან პოლიტიკური ოპონენტების შევიწროებაზე საუბრობდა. თუმცა ორივე მხარე თანხმდება, რომ მომავალი საპარლამენტო არჩევნები საქართველოს დემოკრატიის ტესტი იქნება. სტრასბურგში გუშინ მედიაზე ზეწოლასაც გაკეთდა განცხადებები, რის გამოც არჩევნები ლეგიტიმურობა შესაძლოა კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს. მსოფლიოს პრობლემურ რეგიონებთან დაკავშირებით დებატები ევროპარლამენტში რამდენიმე საათს გაგრძელდა. სირიასა და ეგვიპტესთან ერთად ევროპარლამენტარებმა საქართველოში მიმდინარე პოლიტიკური პროცესი განიხილეს. We have a new უკვე რამდენიმე თვეა მოგდის ინფორმაცია იმის შესახებ, რომ სააკაშვილი მონსტრია და მისი მთავრობა უკანონობაში ჩადის. Შემიძლია ვთქვა, რომ ოლიგარქის გამოჩენას პოლიტიკაში არასოდეს მოაქვს დადებითი შედეგი. საქართველოს შემთხვევაში საქმე გვაქვს მედიას სივრცის მონოპოლიზაციის მცდელობასთან, რამაც შესაძლოა მომავალში დემოკრატიულ პროცესებს პრობლემები შეუქმნას. ევროპარლამენტში გამართული დებატები პრეზიდენტმა პირად საუბარში მხოლოდ პრემიერ-მინისტრთან შეაფასა, თუმცა მისი სიტყვები ტელეკომპანია მაესტროს ეთერით საზოგადოებამ მაინც მოისმინა. Დავუტივებ ხო ლობირებზე სტრასბურგში დებატები გააკეთეს, რა მოხდა? შეასწრა ყველა დედა გააგებია და მთავრდა? ყველა აღარ იქნება? არა, თავისუფლად. იმენა ბოლომდე შეჭრა ხო? მოგვიანებით საპარლამენტო უმრავლესობაში ოფიციალური კომენტარიც გაკეთდა. ეს იყო დებატების შედეგის გარეშე, თუმცა ყველამ ნათლად ნახეთ, რომ უდიდესი უმრავლესობა იმ პოლიტიკური პარტიების, რომლებიც არიან წარმოდგენილი ევროპის პარლამენტში, სრულად ცხადად აცნობიერებს იმ გარემოებას, რომ შეუძლებელია ოლიგარქიული ფული შევიდეს ქვეყნის დემოკრატიულ სივრცეში. ევროპარლამენტში მმართველი გუნდის ლობისტური ჯგუფის ბრალდებების უსაფუძვლობაზე საუბრობენ კოალიცია ქართულ ოცნებაში. ეს არის სააკაშვილის მეგობრული პარტია, ერთ-ერთი, რომელიც გვენიცით და იმ პარტიის წევრია. Saakashvilits და საქართველოსი დაწერილი სტატია, რომელსაც ხელი მოაწერინეს, ეს ჩანს. მე არაფერი. ჩვენ შევხვდით ამ ადამიანებს, მაგალითად დეპუტატის ექს ხდომამდე და მან ვერ შეძლო, რომ ვერც ერთი სიტყვა, რომელიც მან როგორც ბრალდება წარმოაყენა, დაედასტურებინა და პირიქით საკმაოდ უხერხულ მდგომარეობაში აღმოჩნდა. ევროპული კვლევების ცენტრის ხელმძღვანელისთვის ევროპარლამენტის განსაკუთრებული ინტერესი საქართველოსადმი პოზიტიური სიგნალია. თავარია, რომ ამ დებატების ძირითადი ლეიტმოტივი იყო მცდელობა იმისა, რომ საქართველოში ჩატარდეს არჩევნები ტრანსპარენტულად გამჭირვალედ. სტრასბურგში გამართულ დებატებზე ბულგარელმა დეპუტატმა ხაზგასმით აღნიშნა, რომ ევროკავშირმა საქართველოს დღეს უნდა მიხედოს და არა უშუალოდ არჩევნებზე ან არჩევნებამდე ერთი კვირით ადრე. კომპენსაცია პრემიერ-მინისტრობის სანაცვლოდ ნიკა გილაურის ხელისუფლებამ მსხვილი სახელმწიფო ენერგეტიკული კომპანიების აქტივების განკარგვის უფლებას აძლევს. დღეიდან ნავთობისა და გაზის კორპორაციის, სახელმწიფო ელექტროსისტემის, ელექტროენერგიის ოპერატორის 100%-იანი აქციების და თელასის 24%-იანი წილის გასხვისებას პარტნიორთა ფონდი და მისი ახალი აღმასრულებელი დირექტორი შეძლებს. პარალელურად გილაური კიდევ ორ საინვესტიციო ფონდს უხელმძღვანელებს, რომელსაც თავის მხრივ არ ეყოლება სახელმწიფო მაკონტროლებელი. არ არის გამორიცხული, რომ საინვესტიციო თანხების მოზიდვით ვისავაბით ახლა მომავალში მსხვილი კორპორაციების წილების საფონდო ბირჟებზე უკვე საკონტროლო პაკეტითაც გაიტანო. მსხვილი სახელმწიფო ენერგეტიკული კომპანიების საპარტნიორო ფონდის საკუთრება ხდება. ახალი აქტივების მართვას ენერგეტიკის სამინისტრო განახორციელებს. აქციების გასხსებისა და დივიდენდების განაწილების უფლებამოსილება კი ფონდს დარჩება. გადაწყვეტილებებს სააქციო საზოგადოების აღმასრულებელი დირექტორი და ახალი პრემიერის სახით სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე მიიღებს. ესაც ვაცნობიერებთ, რომ ერთ შემთხვევაშიც და მეორე შემთხვევაშიც ახალი პრემიერი განკარგავდა მაინც ამ ქონებას, როგორც ამ შემთხვევაში საპარტნიორო ფონდის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე, მაშინ უკვე კითხვები ჩნდება, რომელზეც პასუხი ზედაპირზე არ ძლევს. რამდენად თავისუფალი იქნება გადაწყვეტილების მიღებაში გილაური უკვე ეჭვის ქვეშ დგას და პოლიტიკურ პარტიებში აცხადებენ, რომ მიღებული გადაწყვეტილებით მთავრობა ამბიციური ეკონომიკური გეგმისთვის ფარული ფინანსური სქემის აწყობას ცდილობს. ხელისუფლება იმ საჭიროებიდან გამომდინარე და ამის გამოცდილება გვაქვს ჩვენ უახლოეს წარსულში, იმ საჭიროებიდან გამომდინარე, რა საჭიროებაც ექნება, იმის და მიხედვით მოახდენს აქციების გაყიდვას, ეს იქნება ნომინალური, ეს იქნება საკონტროლო თუ ასე შემდეგ. ეკონომისტებისთვის მსხვილი კორპორაციების წილების გადანაწილება მოულოდნელი არ აღმოჩნდა. ანალიტიკოსები განმარტავენ, რომ ენერგეტიკული კომპანიების აქტივების პარტნიორთა ფონდში კონცენტრირება სახელმწიფოს 1GB-დან მეორეში გადატანის პოლიტიკას გავს, თუმცა იმ განსხვავებით, რომ ახალ სქემაში ფინანსური ნაკადები კიდევ უფრო უკონტროლო გახდება. ამ შემთხვევაში თუ ისევ გავითვალისწინებთ იმ გამოცდილებას, რაც არსებობდა ხა, ჩვენ გვახსოვს 2008 წლის შემდეგაც შეიქმნა ორი ფონდი, ხო? მომავალი თაობების და განვითარების ფონდი, რომელშიც 500 მილიონი ევროს მობილიზება მოხდა, მაგრამ ეს თანხა შემდეგ უშუალოდ საბიუჯეტო საჭიროებებს, ოპერატიულ საჭიროებებს. გასაკვირველია, კითხვის ნიშნები ძალიან ბევრი არსებობს. ამ თვალსაზრისით არანაირი გარანტია ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში არ არის, საიმისოთ, რომ ეს ხარჯები იქნება გამართული. ახალი გადაწყვეტილების შესახებ მთავრობაში განცხადებები არ გაკეთებულა. რაშინაარსის სლოგანებს ანიჭებენ უპირატესობას ნაციონალურ მოძრაობაში. აღმოჩნდა, რომ 8 წლის განმავლობაში მათი წინასაარჩევნო კამპანიის ლოზუნგებში მხოლოდ სიტყვები იცვლება, შინაარსი კი ძირითადად იგივე რჩება. ექსპერტები ნაციონალური მოძრაობის ლოზუნგებს ფუჭს და უშინაარსოს უწოდებენ ახალ სლოგანს, მეტისარგებელი ხალხს კი სკეპტიკურად უყურებენ. გასაკეთებელი კიდევ ბევრია საქმე ლაპარაკის ნაცვლად საქართველოს სიღარიბის გარეშე და მეტის სარგებელი ხალხს. ეს ნაციონალური მოძრაობის სხვადასხვა დროის წინასაარჩევნო სლოგანებია. Ფსიქოლოგ რამაზ საყვარელიძის თქმით, თითოეული მათგანი ხელისუფლების პოლიტიკის ხარვესზე მიუთითებს. Საქმე ლაპარაკის ნაცვლად მიუთითებს, რომ ხელისუფლება ლაპარაკობდა საქმის ნაცვლად. კეთილდღეობა ყოველ ოჯახს მიუთითებს, რომ ხელისუფლება არენაღულება ადამიანთა ბედეგვარი და მათი კეთილდღეობანი. Გასაკეთებელი კიდევ ბევრია. Ჩემი მიზანი მაღალანაზღაურებადი და გრძელვადიანი სამუშაო ადგილების შექმნა. 2010 წლის საარჩევნო კამპანიის სლოგანი და პროგრამა წინა ლოზუნგისგან თითქმის არაფრით განსხვავდებოდა. თითოეულ ადამიანს მიეცემა საშუალება იმუშაოს, დაიწყოს ბიზნესი და ძლიოს სიღარიბე საკუთარ ოჯახში, რადგან ერთიანი საქართველოს სიღარიბის გარეშე იწყება თითოეული ოჯახის კეთილდღეობიდან, ასე ვაქცევთ ჩვენ რეალობას საქართველოს სიღარიბის გარეშე. დანაპირებს აუსრულებელ ოცნებას უწოდებს გია საგარეიშვილი. Ყველაზე ტევადი მომავალი სლოგანი არჩევნებისთვის იქნება ქართული ოცნება, რომელიც ყველაფერს ამას შეკრიბავს ერთად, გაერთიანებს თავის თავში და აუცილებლად ჩვენ ამორჩევლებს, ჩვენ საზოგადოებას იმ ქართულ ოცნებას აუსრულებელ სამწუხაროდ სააკაშვილის და მერაბიშვილის ხელში აუცილებლად აუსრულებთ. უმრავლესობაში ამბობენ, რომ წინა წლების რეფორმების საფუძველზე მოქალაქეებს შესაძლებლობა აქვთ მეტი სარგებელი მიიღონ. იმ რეფორმებმა მოგცა ჩვენ სწორედ შესაძლებლობა, რომ დღეს უფრო მეტი ყურადღება მივაპყროთ ჩვენი საზოგადოებისაკენ. ყოველთვის ესეა, რომ წინა საარჩევნო წელს ახსენდება სტუდენტების დასაქმება, პენსიონერების პენსიების მომატება, დაზღვევები, სამუშაო ადგილები. ნაციონალური მოძრაობის ლოზუნგებს ფუჭს და უშინაარსოს უწოდებენ ექსპერტები. მათი თქმით, ახალი სლოგანი იმაზე მეტყველებს, რომ წინა 8 წლის განმავლობაში ხელისუფლებას ხალხისთვის სარგებელი არ მოუტანია. რატომ არ რეაგირებენ სამართალდამცველების ჟურნალისტის დევნის ფაქტზე? Უკვე ერთი კვირა ინფოცხრის ჟურნალისტ ეკა დუგლაძეს ეგრეთ წოდებული მედია ჯგუფი 5 კამერით დაყვება და შეურაცხყოფელ და პროვოკაციულ კითხვებს უსვამს. სპეცდანიშნულების რაზმი მედია ჯგუფის სახელით მოქმედებს, რომლის ხელმძღვანელი ჭიათურის ადგილობრივი ტელევიზიის იმერვიზიის თანამშრომელია. ფსიქოლოგიური ზეწოლა, პროფესიულ საქმიანობაში ხელის შეშლა, პირად ცხოვრებაში ჩარევა, ეს ქმედებები საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსით იჯება, თუმცა პროკურატურას ამ დრომდე გამოძიება არ დაუწყია. შაობის საშუალებას არ მაძლევთ. მუშაობის საშუალებას არ მაძლევთ. მე თქვენ არ გიშლით ხელს, თქვენ მე მუშაობის საშუალება. უკვე ერთი კვირაა ზესტაფონში ინფოცხრის ჟურნალისტ ეკატერინე დუგლაძეს 7 ადამიანისგან შემდგარი ჯგუფი დაძდევს და მუშაობის საშუალებას არ აძლევს. ჟურნალისტს ერთდროულად იღებს 5 კამერა და 2-3 ადამიანი განუწყვეტლივ უსვამს შეურაცხყოფელ შეკითხვებს. მოულოდნელი იყო თქვენი დახვედრა და არ მოუწიათ სცენარი ქართული ოცნებიდან, რა უნდა გეთქვა ჩვენთვის და იმიტომ არ იღებთ ხმას და იმიტომ არ ვცემთ კონკრეტულ პასუხებს კალბატონ ეკა. თუ შეიძლება დაგვიდასტურეთ და ნუ არ ყავით. არა გაქვთ უფლება მუშაობის საშუალება არ მოგვაქვს. ინფოცხრის ჟურნალისტის მდევრები თავს მედია კლუბის წევრებს უწოდებენ, რომლის ხელმძღვანელიც ადგილობრივი ტელევიზია იმერვიზიის ჟურნალისტი ინგა ჯაჯანიძეა. ის ადასტურებს, რომ ეკატერინე დუგლაძეს მისი თანამშრომლები დაძდევენ, თუმცა მედია კლუბის იმერვიზიასთან კავშირს უარყოფს. იმერვიზია არის, იმერვიზია მედია ჯგუფი არის, ცალკე ორგანიზაცია, რომელიც ეკუთვნის მედია ჯგუფს და სად შეიძლება ვნახოთ ეს პროდუქტი, რომელსაც ჯგუფი ამზადებდა. მედია კლუბის ყველაზე აქტიური წარმომადგენელი ბიჭიკო გვენეწაძე ყოფილი პოლიციელია, ჟურნალისტობა მან ცოტა ხნის წინ გადაწყვიტა. მედია ორგანიზაციები და ჟურნალისტები ინფოცხრის კორესპონდენტის დევნას პროფესიულ საქმიანობაში ხელშეშლა და ფსიქოლოგიურ ზეწოლად აფასებენ. ისინი სამართალდამცველ ორგანოებს რეაგირებისკენ მოუწოდებენ. მუდმივად ეს შეკითხვები და ამისი პერმანენტული განგრძობადი ხასიათი სასახადმეტყველებს იმაზე, რომ ამ კონკრეტულ ჟურნალისტზე ხორციელდება ფსიქოლოგიური ზეწოლა. მე სახეზე გვაქვს ჟურნალისტისთვის მუშაობაში ხელი შეშლა, რომელიც დაჯდადია 154 მუხლით და გარდა ამისა სახეზე გვაქვს ადამიანის პირად ცხოვრებაში ჩარევა. ინფოცხრის ჟურნალისტზე ზეწოლის ფაქტს რეგიონული საინფორმაციო ცენტრებიც გამოეხმაურნენ. ისინი საქართველოს მთავარ პროკურორს გამოძიების დაუყოვნებლივ დაწყებას თხოვენ. სახალხო დამცველსა და უფლებადამცველ არასამთავრობო ორგანიზაციებს კი რეაგირებისკენ მოუწოდებენ. თქვენ უყურებთ მე-9:09-ზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო ოცნებაზე FM 98. ჩადინილი დანაშაულის პატიება ფულის სანაცვლოდ ბოლნისის მოსახლეობა მადნეულის კომბინატიდან გამოყოფილი ტოქსიკური ნივთიერებებით იწამლება. რაიონში დაავადებულ ახალშობილთა რაოდენობა მატულობს, ონკოლოგიური დაავადებები კი 4-ჯერ გაიზარდა. ამ ფონზე ხელისუფლება ხელს აწერს ხელშეკრულებას, რომელთაც გადახდილი 13 მილიონი სანაცვლოდ მადნეულის მფლობელ რუსულ კომპანიას გარემოზე მავნე ზემოქმედება კანონიერად ეთვლება. ხელშეკრულებას ხელი სწორედ მაშინ მოეწერა, როდესაც რუსულ კაპიტალ ჯგუფმა ქართული ოქროს საწარმო იყიდა, თუმცა ინფორმაცია საჯარო მხოლოდ დღეს გახდა. იმისთან პამიდორი მქონდა დარგული თვალსუხარო და მაგრამ წყალი რო შემოვარდა და დაიტბორა, იმისთან ნალექი დატოვა, ზოგი თეთრი იყო და ზოგი ყვითელი. იმის მერე დაავადდა და ვერადა ვერ მოვიყვანე ჯგუაზე. Ბოლნისის მოსახლეობა მოსავლის განადგურებას კომბინატ მადნეულში ოქროს გადამუშავების დროს გამოყოფილ მომწამლელ ნივთიერებებს აბრალებს. მოსახლეობის განმარტებით ბოლნისის 15 სოფლის მიწა კაზრეთის სარწყავი არხით ირწყვება. ამ არხში კი ტოქსიკური ნარჩენები ხდება. დაბინძურებულია მდინარე მაშავერაც. Dinare Mashavera dabindzurevuli asruliam sitqvis მნიშვნელობით am dinare Mashaverashi sicotsxle აღარ არის განადგურებულია ყველა ის აუცილებელი ბინადარი რომელიც მდინარეში უნდა იყოს ეს აუცილებლად ყურადღება მისაქცევია ოქროს გადამუშავების დროს გამოყოფილი ნარჩენები ადამიანების ჯანმრთელობასაც ვნებს. ბოლნისელები სხვადასხვა პათოლოგიით ექიმებს სულ უფრო ხშირად აკითხავენ. ექიმი გინეკოლოგი დარეჯან ჩხეტიანი ბოლო პერიოდში ახალშობილებში დაავადებების მატებას სწორედ მადნეულის საწარმოს მიერ გარემოს დაბინძურებას უკავშირებს. Სამწუხაროდ ხშირი არის ნაადრევი მშობიარობები და ნაადრევი მშობიარობა ყოველთვის იწვევს ახალშობილის დაავადებებსაც და ფიქრობ რომ გარკვეულზე გავლენა აქვს ამ მავნე პროდუქტები რომელიც გამოიყოფა განსაკუთრებით ციანიდი რა თქმა უნდა სასუნთქებში ხდება და ეს გარკვეულზე გავლენას ახდენს ანეთა პარტიის ლიდერი იმ ხელშეკრულებას აპროტესტებს, რომელიც მაისში ენერგეტიკის სამინისტროსა და კომპანია მადნეულის რუს მეპატრონეებს შორის გაფორმდა. მადნეულის მფლობელ კომპანიას 13 მილიონი ლარის გადახდის სანაცვლოდ გარემოს დაცვის სფეროში ჩადენილი ყველა უკანონო ქმედება ეპატია. ხელშეკრულებას საფუძვლად გარემოს დაცვის შესახებ კანონში შეტანილი ცვლილებები დაედო. ამ შეთანხმების მიხედვით მოიხსნა ყველა პასუხისგებლობა რუსულ კომპანიას, რაც აქამდე ჰქონდა ჩადენილი, მის რუს პარტნიორებს და სხვებსაც იმ გარემოს განადგურებისა და ადამიანების განადგურებასთან დაკავშირებით, რომელიც აქამდე ესე იგი ხდებოდა ბოლნისის რაიონში. ეს არის 15 ანეთა პარტია მადნეულის მფლობელ კომპანიასა და ხელისუფლებას შორის გაფორმებული ხელშეკრულების გაუქმებას ითხოვს. ამ მოთხოვნით გაჩეჩილაძე სარჩელს საკონსტიტუციო სასამართლოშიც შეიტანს. საქართველოში მცხოვრები აზერბაიჯანელებისათვის აზერბაიჯანის მოქალაქის სტატუსის მიღება და რეგისტრაცია გართულებულია. ამის შესახებ ცნობებს აზერბაიჯანული მედია აქვეყნებს. ამ ინფორმაციას მარნეულის მაცხოვრებლებიც ადასტურებენ. მათი ნაწილი აზერბაიჯანში როგორც სამუშაოდ, ისე საცხოვრებლად მიემგზავრება. ბაქოში აცხადება, რომ აზერბაიჯანის ხელისუფლება საქართველოსთან ეთნიკური აზერბაიჯანელების გაზრდილ მიგრაციას ეწინააღმდეგება, რის გამოც საქართველოს მოქალაქე ეთნიკურ აზერბაიჯანელებს პრობლემები პოლიტიკური მიზეზით ექმნება. ვაგიბ გაბულოვი მარნეულში ცხოვრობს. პროფესიით პედაგოგია. პენსიაზე გასვლამდე სპორტ სკოლის დირექტორად მუშაობდა. ყובה რომ შვილი ოჯახით უკვე მრავალი წელია ბაქოში ცხოვრობს, თუმცა დღემდე მოქალაქეობას არ აძლევენ. არაფერი არ აკეთებენ, უკვე 15 წელია, ჩემი შვილი იქ არის, გражданствоს არ აძლევენ და არც გოგოს. ჩემ გოგოს არ აძლევენ და არც შვილიშვილების არ აძლევენ. Гражданство не дают там. აქედან წასულებს მოქალაქეობას არ აძლევენ. დროებითი რეგისტრაციის მიღებაც პრობლემაა. მოქალაქეებს კატეგორიებად ყოფენ ჩვენიანები და უცხოები. ჩვენთვის საქართველოში კომპაქტურად მცხოვრები აზერბაიჯანელებისთვის ეს დამამცირებელია. ინფორმაციას იმის შესახებ, რომ სამუშაოდ და საცხოვრებლად ბაქოში გადასულ ეთნიკურად აზერბაიჯანელ საქართველოს მოქალაქეებს სარეგისტრაციო პრობლემები ექმნებათ, აზერბაიჯანული გამოცემა აინა ზერკალო აქვეყნებს. აზერბაიჯანში გაუხმაურებელი ბრძანება მოქმედებს. არ გასცემს საქართველოს აზერბაიჯანელებზე აზერბაიჯანული მოქალაქეობის დამადასტურებელი საბუთი. ეს იმიტომ ხდება, რომ მათ მასიურად არ დაიწყოს საქართველოს ტერიტორიების დატოვება. რუსეთიდან, შუა აზიიდან შეუძლიათ ჩამოვიდნენ აზერბაიჯანში და მიიღონ ემიგრანტის სტატუსი, ხოლო შემდეგ აზერბაიჯანის მოქალაქეობა. თუმცა საქართველოს მოქალაქეობის მიმართ ეს პროცესი ძალიან გართულდა. ფიქრობ აზერბაიჯანის ხელისუფლების ინტერესში არ შედის საქართველოსთან აზერბაიჯანელების მიგრაცია. აზერბაიჯანს ამგზით სურს აღკვეთოს ის მიგრაციული პროცესი, რომელიც საქართველოსთან აზერბაიჯანში მრავალი წელია მიმდინარეობს. ეს არის აზერბაიჯანის ხელისუფლების პოლიტიკის ნაწილი, რომელიც ჩემთვის აუხსნადია. კითხვის ნიშანს იწვევს, იმიტომ რომ სხვა დანარჩენ ყველა აზერბაიჯანელს და არა მხოლოდ აზერბაიჯანელს, ეგრეთ წოდებულ თურქმენებსაც კი აქვთ ამის საშუალება აზერბაიჯანის მოქალაქეობა მიიღო. რთული საკითხია და მე ვიცი ეს გაღიზიანებას იწვევს საქართველოში მაცხოვრებელი აზერბაიჯანელებისა, რომლებიც საშუალოზე მიდიან ან აზერბაიჯანში ან სწავლის მერე რჩებიან აზერბაიჯანში. აზერბაიჯანში სამუშაოდ ჩასულ საქართველოს მოქალაქე ეთნიკურ აზერბაიჯანელებს შრომითი ლიცენზიის აღებისთვის 1000 ევროს გადახდა უწევთ. წინააღმდეგ შემთხვევაში ქვეყნიდან დეპორტაცია ემუქრებათ. გენერალთა კლუბი გააქტიურდა სამხედრო აღმშენებლობის საქმეში სახელმწიფოს ხელშეწყობა, სამხედრო აზროვნების განვითარება და სამხედრო პოლიტიკურ საკითხებზე საექსპერტო დასკვნის მომზადება. ეს კლუბის საქმიანობის ძირითადი მიმართულებებია. გენერლები ღირსების სასამართლოს ჩამოყალიბებასაც გეგმავენ. დიდუბის საგამოფენო ცენტრში არასამთავრობო ორგანიზაცია გენერალთა კლუბისა და ოფიცერთა ორდენის პრეზენტაცია შედგა. თადარიგის გენერლის თავდაცვის ყოფილი მინისტრის დავით თევზაძის განცხადებით ამჟამად კლუბი ქართული სამხედრო ეთიკის ჩამოყალიბებასა და ოფიცრის ღირსების კოდექსზე მუშაობს. Ჩვენ საზოგადოება ისედაც გაყოფილია, პოლარიზებულია და ძირითადად პოლიტიკის გარშემო ხდება და ჩვენ ნამდვილად არ გვინდა კიდევ ერთი სივრცე შევქმნათ, რომელიც პოლარიზაციაში, რომელიმე Poluze აღმოჩნდება. Ჩვენ გვინდა შევხვდეთ ზუსტად ეს სივრცე, რომელიც ამ ადამიანებს, ამ სხვადასხვა ნიშნების ადამიანებს მიცემს საშუალებას ურთიერთობის და ყოველგვარი დაძაბულობის და წნეხის გარეშე. Klubis prezidentის Tadarigis general Koba Kobaladzis განცხადებით არასამთავრობო ორგანიზაცია უსაფრთხოების სფეროს მიმართ საზოგადოების ინტერესის შესაბამისად ჩამოყალიბდა. Თავისუფალია სფერო რომელშიც შესაბამისად გვაქვს საფუძველი და საშუალება იმის, რომ თავმოყრამად მოვახდინოთ ამ ყველაფერი ჩვენი ნაშრომების, ხედვების, ჩვენი აზრის. Კლუბი სრულად აპოლიტიკური ორგანიზაცია იქნება, რომელიც ქვეყანაში სამხედრო ტრადიციების ჩამოყალიბებას შეუწყობს ხელს, თუმცა პრეზენტაციას თითქმის ყველა პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი ესწრებოდა. Დღეს მათი ხმა არ მიდის ხელისუფლებამდე. Ხელისუფლება მათ არ უსმენს და სწორედ ის ძიმე შედეგი, რაც დღეს ქვეყნის თავდაცვასა და უსაფრთხოებას შეეხება, გამოწვეულია სწორედ იმით, რომ ქვეყანას მართავენ არაპროფესიონალები. Მაშინ, როდესაც არსებობს ძალიან დიდი რესურსი ამ ქვეყანაში. Ჩვენ როგორც სტუმრები მოვედით, დავესწარეთ ამ ღონისძიებას, გავეცანით ამ ორგანიზმის მიზნებსა და ამოცანებს და მივესალმებით ხოლმე. გენერალთა კლუბი პირველად 2008 წელს დარეგისტრირდა, თუმცა საქმიანობა 1 წლის შემდეგ შეწყვიტა, როდესაც იარაღის უკანონო შენახვის ბრალდებით გენერალი კობალაძე დააკავეს. საქართველოს პრეზიდენტმა ჭიათურის რაიონის სოფელ ხრეიჩში ახალი მთავრობა სრული შემადგენლობით ჩაიყვანა. სააკაშვილი ადგილობრივ მოსახლეობას მიმდინარე საკითხებზე ესაუბრა და პრობლემების მოგვარებას დაპირდა. პრეზიდენტის გამოსვლას ხრეითელების ნაწილი დაესწრო, მეორე ნაწილი გზის მოპირდაპირე მხარეს იდგა და პროტესტს გამოთქვამდა იმის გამო, რომ შეხვედრას არ დაასწრეს. მოგვიანებით სააკაშვილი მათთან თავად მივიდა. დღესვე პრეზიდენტმა ხრეითის სკოლის ავარიული შენობა დაათვალიერა და მინისტრებს სკოლის მდგომარეობის გამო უსაყვედურა ის განსაკუთრებით უკმაყოფილო დარჩა სკოლის ერთ მერხში რუსეთში დამზადებული რვეულის აღმოჩენის გამო. ამ შენობაში ესე იგი არ დამოუკიდებლობა არ შეცვალა. Არტვარკების რევოლუცია. Დაკმურული ეს მაგიდა, როგორც იყო საბჭოთა კანტონის მაგიდა, ისეთივე კანტონის მაგიდით. Სის ხალხი. და აგერ რუსეთში გამოშვებული გეოლოგები პარადები შედის სკოლა მაგარი ხო? რუსული ტარტელები. ამას პატრონი ყავს საქართველოსა. დღეს არის მინდა გითხრათ საქართველოს თავრობის ახალი შემადგენლობის პირველი სამუშაო დღე. და ამიტომ რომ უბრალოდ კაბინეტებში არ შეხვედროდნენ ამ დღეს, დილიდან გამოვყარეთ აქეთ მედოვანომ ახალი შემადგენლობა, ახალი სახეებიც არის. Რამდენიმე ახალი დანიშნულები იმისათვის რომ უბრალოდ ანგარიშები კი არ ენახათ ციფრები ან თუნდაც საერთაშორისო ორგანიზაციის წაში ჩვენ რო ავყავართ ისეთ შეფასებები ენახათ რეალობა მათ შორის არსებული წარე რეალობა რომელიც არის საქართველოს ბევრ ადგილზე ჯერ კიდევ გავაკეთოთ ისეთი რამე რომელიც იქნება ხელშესახები პირდაპირ შევა თითოეული ქართველი ოჯახში და ჩვენ გვაქვს სამი პრიორიტეტი რა თქმა უნდა ეს არის უმუშევრობის წინააღმდეგ ბრძოლა ეს არის ხელმისაწვდომი ჯანდაცვა ყველასათვის და ეს არის სოფლის მეურნეობის განვითარება. Ჩვენ ვითხოვთ გზა, უპირველეს ყოვლისა გზა არ გვივარგა და მე ურნალობის ამბავი გვაინტერესებს კიდე ძალიან Შერდებული შტატების საელჩომ საქართველოში დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით დღეს ძირითადი მიღება გამართა. Დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან ერთად მიღებას მთავრობის წევრები, კოალიცია ქართული ოცნების და სხვა პარტიების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ამერიკის საელჩომ სტუმრებთან ერთად დამოუკიდებლობის 236 წლის თავი აღნიშნა. ამერიკისა და საქართველოს ჰიმნის შესრულების შემდეგ მიღება, რომელიც ამერიკის საელჩოს სეზონში გაიმართა, ჯომბასმა გახსნა. მან მიწვეულ სტუმრებს სიტყვით მიმართა. ისე უბრალოდ, როგორც საქართველოსა და ამერიკის ურთიერთობებზე, ასევე საქართველოში მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებზე. ძალიან ბევრ ქვეყანაში აღნიშნავთ ამერიკის დამოუკიდებლობის დღეს, მაგრამ საქართველოში ეს განსაკუთრებულ ემოციებს უკავშირდება, რადგან საქართველო მარტო ისე დიდი ხნით მოიპოვა დამოუკიდებლობა და საქართველოს მოქალაქეებს აქ განსაკუთრებული განწყობა თავისუფლების მიმართ. როგორც საელჩოში განმარტავენ ხელისუფლების ძირითადი ნაწილი მიღებას ჭიათურაში სამთავრობო პროგრამის პრეზენტაციის გამო ვერ დაესწრო. Ძალიანად ამერიკელ ხალხს მიულოცოთ ეს მართლა ძალიან განსაკუთრებული დღესასწაული. შეერთებული შტატები ამერიკელი ხალხი საქართველოსთვის ყველაზე უფრო მნიშვნელოვან ძიმე მომენტებში იდგა ჩვენს გვერდით. ამერიკის დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნას ბიზინა ივანიშვილი და ირაკლი ალასანია ესწრებოდნენ. კოალიციის ლიდერმა საქართველოსა და ამერიკას შორის ხანგრძლივ ურთიერთობებზე ისაუბრა. ძალიან დიდ ენერგიას, ძალიან დიდ ინვესტიციებს ახორციელებს ეს სახელმწიფო იმისათვის, რომ საქართველო რეალურად საინტერესო ქვეყანა გახდეს. კიდევ ერთხელ მინდა მივუწოდოთ ჩვენს საყვარელ დიდ მეგობარს. ეს ქართველებისათვისაც განსაკუთრებული დღეა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მართლაც ღირსშესანიშნავი სტრატეგიული პარტნიორობა ამერიკელებთან. ჩვენი მეომრები დღესაც ამ წუთებშიც ერთად იცავენ ტერორის წინააღმდეგ მსოფლიო საზოგადოებას, მონაწილეობენ საერთაშორისო ოპერაციებში. ამერიკის საელჩოს დამოუკიდებლობის დღე ქრისტიან დემოკრატებმაც მიულოცეს. და საქართველოს მართლაც გახდება სათანადო ღირსეული პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატების მთელი მსოფლიოს მასშტაბით თავისუფლებისთვის და ადამიანების კეთილდღეობისთვის ბრძოლაში. მიღება დაახლოებით 3 საათს გაგრძელდა ამერიკის საელჩომ მიწვეულ სტუმრებთან ერთად ამერიკის დამოუკიდებლობის 236 წლის თავი აღნიშნა. პარლამენტის ოფიციალური ვებგვერდი რამდენიმე დღის წინ განახლდა. მეცხრე არხმა აღმოაჩინა, რომ აღნიშნულ ვებგვერდზე საკამდებლო ბაზაში პარლამენტის რეგლამენტსა და საქართველოს კონსტიტუციაში შეცდომებია. განახლებული ინტერნეტ გვერდზე ორივე საკამდებლო აქტის მოძველებული ვერსიებია ატვირთული. ამის გარდა ერთმანეთისაგან განსხვავდება კონსტიტუციის ქართული და ინგლისური ვერსიებიც. რეგლამენტის შედარებით დაახლოებით 2008 წლის რეგლამენტი ითვლის 2008 წლის ვერსია, ხოლო კონსტიტუცია კიდევ უფრო მანამდელი. საქართველოს პარლამენტის განახლებულ ვებგვერდზე განთავსებული ინფორმაციის მიხედვით, საქართველოს პარლამენტი პროპორციულად არჩეული 150 და მაჟორიტარული სისტემით არჩეული 85 წევრისგან შედგება. როგორც კონსტიტუციის ასევე რეგლამენტის ტექსში წერია, რომ მაჟორიტარული პრინციპით აირჩევა 85 დეპუტატი, რაც 100 არ არის დღესდღეობით. დღევანდელი მოქმედი კანონმდებლობით 75 დეპუტატი აირჩევა მაჟორიტარული პრინციპით, ხოლო ახალი ცვლილებით უკვე 73 დეპუტატი. საქართველოს პარლამენტის ვებგვერდი რამდენიმე დღის წინ განახლდა. შეცდომები რეგლამენტის გარდა ვებგვერდზე განთავსებულ კონსტიტუციაშიც არის. მათ შორის განსხვავებული ინფორმაციები დევს ქართულ და ინგლისურ ვერსიებშიც. პარლამენტი შედგება საყოველთაო თანასწორი და პირდაპირი საარჩევნო უფლების საფუძველზე ფარული კენჭისყრით, 4 წლის ვადით პროპორციული სისტემით არჩეული 150 და მაჟორიტარული სისტემით არჩეული 85 პარლამენტის წევრისგან. შეიძლება მხოლოდ რაღაც ტექნიკური ხარვეზი იყოს, აშკარად ძველი ტექსტი არის კანონი რეგლამენტის ამოცემული პარლამენტის ვებგვერდზე, რაც დღევანდელობას არ შეესაბამება. საქართველოს პარლამენტის ინფორმატიკის დეპარტამენტში აღნიშნულ შეცდომებს ვებგვერდის რამდენიმე დღის წინ განახლებას უკავშირებენ. გადავედით ჩვენიდან ახალ საიტზე და ვართ თან მუშა რეჟიმში, ვასწორებთ თან. ეს გადაიტანეს და ახლა მიდის გასწორება და ყველაფერს გავასწორებთ, უბრალოდ ძალიან ცოტა დრო იყო და ყველგან ვერ მოვასწარით. ინფორმატიკის დეპარტამენტში ამბობენ, რომ შესაძლოა ვებგვერდზე სხვა შეცდომებიც იყოს. იქ განთავსებული რეგლამენტი 2007 წლისაა. კონსტიტუციაში არსებული ცვლილება კი 2005 წელს არის შესული. მსოფლიოს სხვა მნიშვნელოვანი ამბები: ოლიმპიადამდე 22 დღით ადრე ლონდონში ტერაქტის მომზადებაში ეჭვმიტანილები დააკავეს. დაპატიმრებულია 6 პირი, მათ შორის 1 ქალბატონია. სპეცოპერაცია ოლიმპიურ პარკთან ახლოს ჩატარდა, სადაც 27 ივლისს თამაშები აიღებს სტარტს. ეჭვმიტანილები სავარაუდოდ რადიკალურ ისლამისტურ დაჯგუფებასთან არიან დაკავშირებულები. დიდი ხმა გავიგე, თავიდან მეხის დაცემა მეგონა, შემდეგ სროლა დაიწყეს. პოლიციელებმა კარები ააფეთქეს და რამდენიმე ადამიანი დააკავეს. Scandaluri web guardi, WikiLeaks series mtarobi saidumlo წერილებს აქვეყნებს Julian Assange-ის ინტერნეტ გვერდი 2 მილიონზე მეტი ელექტრონული დოკუმენტის გამოქვეყნებას ეტაპობრივად გეგმავს. Ramdeni Metviani pauzis შემდეგ WikiLeaks-ის საიდუმლო დოკუმენტების გამოქვეყნებას ანახლებს. Internet გვერდი სამიზნე ამჟამად სირიის რეჟიმია. WikiLeaks-ის სირიელი პოლიტიკოსების, მინისტრებისა და კომპანიების წერილების გამოქვეყნებას იწყებს. დოკუმენტები 2006 წლიდან 2012 წლის მარტის ჩათვლით თარიღდება. საუბარია ბაასის პარტიის ფინანსურ ტრანსფერებსა და მაკინაციებზე დასავლეთში. ეს მასალა ამხელს დამასკოს და ასევე მათ, ვინც სირიას აკრიტიკებს. WikiLeaks-ში სირიის შესახებ 68000 დოკუმენტი რუსულ ენაზეა დაწერილი და მოსკოვსა და დამასკოს სამხედრო თანამშრომლობას ეხება. დღესვე რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა რეჟიმთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა. რუსეთი ასაც მოსკოვში თავშესაფარს არ აძლევს. Я надеюсь, не არავისთვის საიდუმლო არ წარმოადგენს, რომ ბერლინში ვლადიმერ პუტინი ანგელა მერკელს შეხვდა. ჩვენმა გერმანელმა კოლეგებმა განაცხადეს, რომ ცუდი არ იქნებოდა თუ რუსეთი ბაშარ ასადს თავშესაფარს მისცემდა. ჩვენმა დელეგაციამ ეს ხუმრობად მიიღო და იუმორითვე იკითხა. ხომ არ წაიყვანდა გერმანია ასადს? ბაშარ ასად. ამასობაში სირიაში შეტაკებები გრძელდება. ერაყის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით, ქვეყანაში ალ-კაიდას მებრძოლები შევიდნენ. მივიღეთ დაზვერვის ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც ალ-კაიდას მებრძოლები ერაყიდან სირიაში გადავიდნენ. ჩვენი ვარაუდით, ისინი ტერაქტებს მოაწყობენ. თურქული მედიის მტკიცებით ხმელთაშუაზღვაში სირიის სანაპირო სანახოს ნატოს სამხედრო წვრთნა დაიწყო, სადაც თურქეთის, გერმანიისა და საფრანგეთის საზღვაო ძალები მონაწილეობენ. რუმინეთის რამდენიმე რეგიონში ჰაერის ტემპერატურამ 40 გრადუსს გადააჭარბა ძლიერი სიცხის გამო გასულ 24 საათში 3000-ზე მეტ ადამიანს სამედიცინო დახმარება დასჭირდა. ტემპერატურის მატების მიზეზით რამდენიმე ადამიანს ქუჩაში გულის შეტევაც დაემართა. Თქვენ მეცხრეარს 9 საათზე თბილისში კლინიკა ახალ სიცოცხლეში 4 ტყუპი დაიბადა. 2 გოგონას და 2 ბიჭის დედა 35 წლის ნონა ვარშაინძე გახდა. ტყუპები და დედა თავს კარგად გრძნობენ, ბავშვები საკაისრო კვეთის შედეგად გაჩნდნენ. ექიმ ზაზა სინაურძის თქმით, ოპერაციამ გართულებების გარეშე ჩაიარა. ტყუპები ამ ეტაპზე ინკუბატორში იმყოფებიან, სადაც საჭირო ტემპერატურას იღებენ. აღსანიშნავია, რომ ბავშვები ბუნებრივი განაყოფიერების შედეგად დაიბადნენ. 35 წლის ნონა მარშანიძე ერთდროულად 4 შვილის დედა გახდა. მშობლებმა ორსულობის პირველივე თვიდან იცოდნენ, რომ ტყუპებს ელოდნენ. გენეტიკურია, მე თვითონ ტყუპის ძალი ვარ და თავიდანვე ვიცოდი, რომ იყო 4 ბავშვი, 4 ტყუპის ძალი. ესე გამოდის, რომ შენ თავს აღარ ეკუთვნის ცხოვრებაში. უკვე რაღაცნაირად უკვე შენში მოძებნე ისეთი რამ, რაც ადრე არ ქონდა, ეხლა შეიძინა, ან ძალიან მაგარი რაღაცაა. ახლა მაგას სიტყვებით ვერ ახსნე უბრალოდ რა, ესეთი მომენტია ცოტა. 12 წლის ნინი დაძმის ნახვას მოუთმელად ელის. თავიდან არ შეეროდა, რომ ერთდროულად 4 დაძმა ეყოლებოდა. დღეს უკვე ყველაფერს კარგად აცნობიერებს და დედისთვის ახალშობილების გაზრდაში დახმარება სურს. დაიყვანს მეშინა და 4 ერთადმეტ კი რა ამბავია თქო. ცოტა მეშინა და მაგრამ რა შემდეგ ყველაფერი კარგად წავიდა. 4 ტყუპის დაბადება საქართველოში ძალიან იშვიათია. ექიმების თქმით, ასეთი შემთხვევა დაახლოებით 700,000-ში ერთხელ ხდება. ექიმი ზაზა სინაურიძე მიიჩნევს, რომ მას გაუმართლა, რადგან 4 ტყუპის დაბადებაში მონაწილეობა მეორედ მიიღო. ოპერაციის გართულება არ მოყოლია, მაგრამ რა თქმა უნდა ტექნიკურად იყო საკმაოდ ძიმე, იმიტომ რომ 4 ბავშვი იყო ამოსაყვანი, 4 მომყოლი იყო ამოსაღები, რაც იმას ნიშნავს, რომ ძალიან დიდი საშუალება იყო, რომ საშუალო არ შეკუმშულიყო და ასე ვთქვათ, მას შემდეგ მოძევდა მთელი პროცედურები, მაგრამ თანამედროვე მეთოდიკების გამოყენებით ყველაფერმა კარგად ჩაიარა. ახალშობილები დღენაკლულები დაიბადნენ, თუმცა მათი მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ტყუპები ფიზიოლოგიურ კვებაზე არიან. ვაჟი არის 2 და 200, 2200 გრამი, გოგონები კილო 900 და მეორე ვაჟი 2000 გრამი. მშობლებმა ახალშობილებს სახელები უკვე შეურჩიეს. ანდრიას, მაიას, დემეტრესა და ბარბარეს ექიმები რამდენიმე დღეში სახლში გაწერენ. ახალი მუსიკალური პროექტის პირველი ეტაპი დასრულდა. პროექტი რეგიონების მუსიკალურ სასწავლებლებში პროფესიული დონის ამაღლებასა და კლასიკური მუსიკის პოპულარიზაციას ისახავს მიზნად. მასში უცხოეთში მოღვაწე წარმატებული ქართველი მუსიკოსები მონაწილეობდნენ. გამოცდილება, რომელიც პიანისტმა მსოფლიოს ერთ-ერთ საუკეთესო მუსიკალურ სასწავლებელში მიიღო, დამწყებ პიანისტებს გაუზიარა. დავით ალადაშვილის რეგიონული ტურნე დღეს დასრულდა. ჩვენ მივდით 3 ქალაქში ვორქშოპების ჩასატარებლად: თელავი, რუსთავი, გორი მანამდე მქონდა გამოცდილება მყავს ნიუ-იორკშიც რამოდენიმე სტუდენტი, მაგრამ აქ მაინც ხანაირი განწყობა იყო, თანაც ესენი იყვნენ პატარა ბავშვები, ქართველები და ძალიან სასიამოვნო იყო მათთან ურთიერთობა. Project ფარგლებში, რომელიც კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ინიციატივით განხორციელდა, საქართველოს რეგიონებში 15 კონცერტი გაიმართა. აქედან 5 დავით ალადაშვილმა ჩაატარა. დაახლოებით 25 ბავშვი იქნა ჩართული ამ ყველაფერში. მათ გაიარეს მასტერკლასი ედიშერ სავიწყისთან და თუნა ალადაშვილთან. გამოიკვეთა რამდენიმე ნიჭიერი ბავშვიც, რომელსაც შემდეგ ჩვენი მხრიდან მიეცემა დაკვალიანება, ესე თქვა და ხელშეწყობა და მიექცევა ყურადღება მათ განვითარებას ამ მხრივ. ეს იყო შეხვედრა, ეს იყო ღია გაკვეთილები პრაქტიკულად თავის თანატოლებთან, ძალიან წარმატებულ ადამიანებთან, რომლებიც უცხოეთში სწავლობენ. Pianists რომელზეც ხშირად ამბობენ, რომ არტისტული ტემპერამენტი და ულამაზესი ბგერა აქვს, მუსიკალური განათლება ნიჭიერთა ათწლედში მიიღო. შემდეგ კი სწავლა ჯულიარდის მუსიკალურ სკოლაში განაგრძო. დავით ალადაშვილი მრავალი საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალისა და კონკურსის ლაურეატია. უცხოეთში გამართულ კონცერტებზე პიანისტი ყოველთვის ასრულებს ქართულ ნაწარმოებს. თავისიტო ბარათივით გახდა უკვე ჩემთვის რომ ბისზე კონცერტის ბოლოს შეასრულა ქართული ნაწარმოები და სხვათა შორის ნოემბერში მთლიანად ქართული მუსიკის კონცერტიც კი გავაკეთეთ ჯულიერში ჩემმა მეგობრებმა ამბობს რომ წინასწარ არასოდეს იცის რას დაუკრავს. მისი ყოველი კონცერტი ერთმანეთისგან განსხვავებულია. დღეს პიანისტმა კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს დარბაზში სოლო კონცერტზე შუმანის, შოპენის, ბეთჰოვენის, დებისის ნაწარმოებები შეასრულა. Bolos Gogi ახალგაზრდა თავისი მატრიცით მთავარი თემებისა და სტუმრების შესახებ თავადი საუბრებს გოგი. Საღამოშვიდობისა ნათია, კლავ განვაგრძობთ იმ თემას, რომელიც ამდენიმე დღეა ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური თემაა ქვეყანაში, კერძოდ სამთავრობო ცვლილებები, ოღონდ ამჯერად უკვე შეეხება ჩვენი გადაცემის სტუმრები ისაუბრებენ არა იმდენად გადანაცვლებებზე მთავრობაში, რამდენადაც იმ საკანონმდებლო ცვლილებებზე, რომელიც ამ გადანაცვლებას მოყვა. პირველ ყოვლისა ეს არის ცვლილება თვითონ მთავრობის შესახებ კანონში, რომელიც როგორც იურისტები აფასებენ თავრობას მეტად დამოუკიდებლობას აძლევს და პრინციპში ის აღარ იქნება არანაირად ანგარიშვალდებული პარლამენტის წინაშე კიდევ ერთი ცვლილება უკავშირდება ნიკა გილაურის გადაადგილებას მის საპარტნიორო ფონდს საკმაოდ გაეზარდა უფლებამოსილებები და მთელი ენერგეტიკული სახელმწიფო კომპანიების აქციები გადაეცა მის ფონდს ამაზეც ვისაუბრეთ გადაცემაში და უკვე გადაცემის მესამე ნაწილში ვისაუბრეთ დიდი ხანი ამაზე ვერ ვისაუბრია ჟურნალისტებზე ზეწოლაში როგორც თქვენ მომაყურებელმა უკვე იცის ინფოსხრის ჟურნალისტ ერთი კვირა რამდენიმე მამაკაცი ვიდეოკამერებით დაყვება და აწუხებს მას და მუშაობის საშუალებას არ აძლევს ეს იქნება ჩვენი გადაცემის თემები დღეს მადლობა და წარმატებები ახალგაზრდის მატრიცა ახალი ამბის დასრულებისთანავე გავაპირდაპირ ეთერში თქვენ უყურებთ მე 9:09-ზე ნათია ლაჯიშვილთან ერთად და ყველამდე გემშვიდობით ნახვამდის